ბიძინა ივანიშვილი წყალტუბოს სრულ რეაბილიტაციას გეგმავს შინაგან საქმეთა სამინისტრომ კიბერშეტევის გამოძიება დაიწყო. წყალტუბოს განვითარების მასშტაბური პროექტი. ეს იქნება ძალიან კარგი ხალხისთვისაც, წყალტუბოელებისთვისაც პირველ რიგში. ფონდი ქართულ 22 სასტუმროს და 9 ბალნეოლოგიური ობიექტის რეაბილიტაციას გეგმავს. ესეთი რამე სამწუხაროდ სხვა ქვეყნებში წყდება, დაუყოვნებლივ დავიწყეთ ჩვენ გამოძიება. რამდენად დასულია სახელმწიფო სტრუქტურები კიბერშეტევისგან. გამარჯობა, ეთერშია დღის ქრონიკა თეასი ჭინავასთან ერთად. ბიძინა ივანიშვილი წყალტუბოს მთლიან რეაბილიტაციას საკუთარ თავზე იღებს. ამის შესახებ საზოგადოებამ დღეს მის მიერ გავრცელებული განცხადებიდან გაიგო. უკვე წლებია ეს უნიკალური საკურორტო კომპლექსი პოტენციურ ინვესტორებს ელის, წლებია სახელმწიფო ცდილობს მოიზიდოს კერძო ინვესტიციამ განსაკუთრებული ადგილის ასაღორძინებლად, მაგრამ ასევე წლების განმავლობაში ყველა მცდელობა უშედეგოდ სრულდება. როგორც თავად ივანიშვილი განმარტავს, განვითარების ერთიანი კომპლექსური გეგმის და რაც მთავარია ამ გეგმის განხორციელების გარანტიის გარეშე, წერტილოვანი ინვესტიციების ჩადება ცალკე აღებულ ერთ სასტუმროში ან ბალნეოლოგიურ სპა ცენტრში მაღალი რისკის მატარებელი იყო და ბიზნესაც არ გაემტყუნება. რომ არ გარისკა. ამიტომაც ყოფილმა პრემიერმა წყალტუბოსთვის ახალი სიცოცხლის დაბრუნების მისია თავად ითავა. მე გადავწყვიტე გამოვისყიდო უკლებლივ ყველა 22 სასტუმრო, 9 აბანო და მოვახდინო მათი სრული რეაბილიტაცია კურორტის განვითარების ერთიანი გეგმისა და კონცეფციის ფარგლებში. ამავდროულად საჯაროდ თავაზობ ქართულ ბიზნესს. მზადვარ პროექტის განხორციელების ნებისმიერ ეტაპზე. იქნება ეს დაგეგმარება, პროექტირება, მშენებლობა თუ დასრულების შემდეგ ექსპლუატაციაში ჩაშვება, გავასხვისო ეს ობიექტები ნებისმიერ ინვესტორზე, რათა შემდგომში მან გააგრძელოს წარმატებული ოპერირება. ბუნებრივია, ჩემი მხრიდან არანაირ მოგებაზე არ იქნება საუბარი. წყალტუბო იმ უიშვიათესი კურორტების რიცხვს მიაკუთვნება, რომელთა დაგეგმარება და განაშენიანება მეცნიერულად დასაბუთებული ორიგინალური გენერალური გეგმის მიხედვით მოხდა. აიგო 22 სანატორიუმი, მათგან არაერთი არქიტექტურული ხელოვნების ნიმუშს წარმოადგენს. ხელოვნურად გააშენეს 150-ზე მეტი განსხვავებული სახეობის ფოთლოვანი და წიწვოვანი მცენარეული კულტურა. სიმწვანეში ჩაეფლო მკურნალი წყაროები და 9 სააბაზანო. ეს ყველაფერი გეგმის თანახმად ამფითეატრის ფორმით განლაგდა. წყალტუბოს ბუნებრივი რესურსი არაერთი დაავადებისა თუ სენის დაძლევის უნიკალური საშუალება და ის წლების განმავლობაში ქართველ და უცხოელ დამსვენებლებს ხშირად იზიდავდა. ბოლო წლებში მიუხედავად სავალალო მდგომარეობისა, წყალტუბოს სილამაზე მრავალი უცხოელი ფოტოხელოვანის ობიექტივშიც მოხვდა. უნიკალური კურორტი ყურადღებას დიდხანს ელოდა და როგორც ჩანს, ეს შანსიც გამოჩნდა. უფრო მეტ დეტალს ამ თემაზე ინფრასტრუქტურის მინისტრი მაია ცკიტიშვილი გაგვიმხელს ახლა პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით, მაია. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. როგორც უკვე ვთქვი, ძალიან დიდი ხანია წყალტუბო ელის თავის მეორე შანსი. როგორც ჩანს, ეს შანსი გამოჩნდა. მოდით, როგორ იქნება ეს შანსი, პირველ რიგში აქედან დავიწყოთ რა. შეგვიძლიათ უფრო მეტი გვითხრათ, გარდა იმ წერილისა, რომელსაც დღეს ჩვენ ყველა გავაცანით. პირველ რიგში მინდა მოგილოცოთ თქვენს და მთელ ჩვენ საზოგადოებას და რა თქმა უნდა განსაკუთრებით იმ ადამიანებს, რომლებიც წყალტუბოში და იმ რეგიონში ცხოვრობენ, იმიტომ რომ როგორც თქვენ აღნიშნეთ, უნიკალური კურორტია და ასევე ალბათ უნიკალური შემთხვევაა, როდესაც ბოლო 30 წლის განმავლობაში სამწუხაროდ არათუ ვითარდება, არამედ პარტახტება, ანუ სავალალო მდგომარეობაში, ნამდვილად ყველა ის უნიკალური ძეგლი, რომელიც და ის არქიტექტურის ნიმუშები, რომელიც ჩვენ ამ კურორტზე გვაქვს. მიუხედავად ძალიან ბევრი მცდელობისა, როგორც წინა ხელისუფლების, ასევე ჩვენი ხელისუფლების პერიოდში, ჩვენ გვქონდა მცდელობა, როგორც ამ ობიექტების პრივატიზება მოგვეხდინა, ასევე გარკვეული თუნდაც სიმბოლურ ფასად გადაგვეცა გარკვეული საინვესტიციო ვალდებულებები და სამწუხაროდ ეს წარმატებული არ აღმოჩნდა და როგორც ვხედავთ, რომ ნამდვილად ესეთი ცალკეულმა ინვესტიციამ, რომელიც წყალტუბოში განხორციელდა და ჩვენ გვაქვს რამდენიმე კი ბატონო, პატარ-პატარა სასტუმრო, მაგრამ ამან ვერ შეცვალა მთლიანობაში მთელი სურათი და რატომ უჭირს ბიზნესს ესეთი გადაწყვეტილების? პირველ რიგში ეს არის ძალიან დიდი ინვესტიცია და ეს არის რა თქმა უნდა ის თანხა, რომელსაც ძალიან ხშირად ბიზნესი დამოუკიდებლად ვერ ისკავს
და მე რა თქმა უნდა ვეთანხმები ბატონ ბიძინას სულისკვეთებას იმ წერილში, რაც თავის წერილში აქვს გადმოცემული, როდესაც ასეთი ტიპის გარანტია აქვს ბიზნესს, მათ შორის ასეთი ტიპის ინვესტორისაგან, რომელიც ჩვენ ვიცით, რომ ეს არ არის კლასიკური ინვესტიცია, ეს არის საქველმოქმედო, ეს არის ქველმოქმედება, ფაქტობრივად უნდა ვთქვათ, რომ ეს არ არის ბიზნესზე ან სარგებლის მიღებაზე ორიენტირებული ქმედება და ეს გადაწყვეტილება, არამედ ეს არის რეალურად საქველმოქმედო პროექტი, რომელიც თავის ბუნებაში გარკვეული ეკონომიკური განვითარების ელემენტებს შეიცავს. ეს ბიძინა ივანიშვილისთვის, მაგრამ სხვა ბიზნესმენებისთვის რატომ არ მოხდა ესეთი, ვთქვათ, მიმზიდველი რატომ არ აღმოჩნდა წყალტუბო, იმიტომ რომ ტურიზმის განვითარებაში ბიზნესი დებს ფულს და შემდეგ მოგებასაც იღებს ხო ეს? იცით რით განსხვავდება ამ შემთხვევაში ბატონ ბიძინა და სხვა ინვესტორებისგან, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ამბობს, არ არის ამ შემთხვევაში არ გვაქვს საუბარი კლასიკურ ინვესტიციაზე. ქართულ ფონდი წლების განმავლობაში სწორედ რომ ასეთი ტიპის საქველმოქმედო საქმიანობას ეწეოდა. ის მხარს უჭერდა და ეხმარებოდა სახელმწიფოს იქ, სადაც სახელმწიფოს, თუნდაც სახელმწიფოს ან ბიზნესს არ ქონდა შესაბამისი რესურსი იმისთვის, რომ ესა თუ ის პროექტი განახორციელებინა და თქვენ უამრავი მაგალითი შეგიძლიათ ამის იხილოთ, თუნდაც დაწყებული იმ ქართულ 3 მილიარდიანი ქველმოქმედებიდან, რომელიც ქართულ ფონდის ისტორიაშია, ეს არის როგორც კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების აღდგენა, თეატრების აღდგენა, რაგბის პროგრამა, უამრავი უნივერსიტეტი და ასე შემდეგ, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ აი სულ ცოტა ხნის წინ ქონდა საშუალება გვეხილა თუნდაც აბასთუმნის განვითარების აბასთუმნის მაგალითზე, თუ რა შეიძლება გააკეთოს ერთმა ასეთმა ქველმოქმედმა ასეთი ამ თავისი ინვესტიციით. აბასთუმანში მაგალითისთვის და რატომ ვსაუბრობ აბასთუმანზე, იმიტომ რომ ეს არის კარგი მაგალითი იმისთვის, რომ აუხსნათ საზოგადოებასაც თუ რას შეიძლება ველოდოთ წყალტუბოში. და კერძოდ, როდესაც ვსაუბრობთ აბასთუმანზე, ეს არის ასევე ბატონ ბიძინას გადაწყვეტილება, რომ აბასთუმანში განეხორციელებინა ინვესტიცია, როგორც იცით, შენდება პარაგრაფი. ამასთან ერთად ასევე იქნება რამდენიმე კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის აღდგენაც, მაგრამ ამ ინვესტიციამ ისევე როგორც სახელმწიფო ინვესტიციამ უკვე საჯარო ინფრასტრუქტურაში ბიზნესში შექმნა იმის განცდა და გარანტია, რომ ამ კურორტის განვითარება არის სტრატეგიულად მნიშვნელოვანი, არის გააზრებული და არის შეთანხმებული, ანუ მოქმედებთ პრაქტიკულად შეთანხმებით, ურთიერთხელშეწყობით. და ამ ნაწილში უკვე მაშინ, როდესაც მხოლოდ ერთი სასტუმრო შენდება თანაინვესტირების ფონდის ინიციატივით, ბატონ ბიძინას დაფინანსებით. ჩვენ უკვე გვაქვს, როგორც წერილშიც იყო თუ არ ვცდები ჩამოთვლილი, ხო, ანუ რამდენიმე ქართული ბიზნესი. ეს არის რედიქსის სასტუმროები, არის რედისონი, არის რუმსმაც შეიძინა, როგორც იცით, ცოტა ხნის წინ, ანუ ეს არის მაღალი დონის სასტუმროები, ქართული ინვესტიცია, ქართული ბიზნესი, რომელმაც გადაწყვიტა, რომ რადგანაც აბასთუმანი არის ასეთი სახით, ანუ რადგანაც აბასთუმანს ასეთი სახის განვითარების პერსპექტივა აქვს, სადაც ერთის მხრივ დიდი კერძო ინვესტიციაა ჩადებული და მეორეს მხრივ სახელმწიფოც მთელი თავისი საჯარო ინფრასტრუქტურის განვითარებას ახდენს, იქ უკვე რა თქმა უნდა ბიზნესისთვისაც ეს უკვე საინტერესოდ ხდება. იგივეს უნდა ველოდოთ წყალტუბოში. მოდით წყალტუბოს თემა გავშალოთ, იმიტომ რომ მე სხვა შორის წელს ვიყავი წყალტუბოში, ერთი დღით ვიყავი და მართლა გული მწყდება და მწყდებოდა, რომ ეს ადგილი, ესე ვთქვათ, ასეთი მიტოვებული იყო, იმიტომ რომ მართლა უნიკალური ბუნება, საოცარი სიმშვიდეა და იმდენი ძეგლი, რომელიც იქ არის, რომელთაგან ძალიან ბევრი არქიტექტურული ნიმუშია, სხვა შორის ამაზეც ვისაუბრეთ, რა ბედი შეიძლება მათ ელოდოთ, ასე უყურადღებოდ რჩებოდა. ძალიან კარგია თუ ეს შანსი გამოჩნდა. ეხლა მოდით უფრო დეტალურად გითხრათ, რამდენია კერძო საკუთრებაში იქ არსებული ამ შენობებიდან, ნაგებობებიდან, სასტუმროებიდან და რამდენი ეკუთვნის სახელმწიფოს? ჩემთვის როგორც არის ცნობილი, თქვენ მოგესალმებით პრიორიტეტი ეკონომიკის სამინისტრო ფლობს მართვის საკითხებს, მაგრამ როგორც ჩემთვის არის ცნობილი, უმეტესობა დაახლოებით 15-16 სასტუმრო არის სახელმწიფოს საკუთრებაში. და რამდენიმე არის კერძო საკუთრებაში მქონე, ანუ კერძო პირის საკუთრებაში მქონე სასტუმრო, თუმცა აქ ჩვენ არ ვსაუბრობთ მომუშავე სასტუმროებზე, არამედ იმ კერძო საკუთრებაშიც მყოფი სასტუმროებით სამწუხაროდ არ არის განვითარებული ამ ვთქვათ ჯერ სრულყოფილი პროექტის სახით. ეს 22 სწორედ ამ
მათ ყველას ერთად მოიცავს. ეს არის ყველა ის სასტუმრო, რომელიც ამ ეტაპზე საჭიროებს განვითარებას და საჭიროებს ინვესტიციას. ანუ ეს არის ის მიტოვებული შენობები, იმ განსაკუთრებით საინტერესო არქიტექტურის, რომელზეც გქონდა საუბარი, რომელიც ასე გააზრებულად და წინასწარ იყო დაგეგმარებული, მაგრამ დღეს არის ასეთ მიტოვებულ მდგომარეობაში. და შესაბამისად, ყველა ამ სასტუმროს შეეხება ეს პროექტი, ამ სასტუმროების აღდგენა არის გადაწყვეტილი და როდესაც სასტუმროების აღდგენაზე ვსაუბრობთ, ასევე კარგად გვესმის, რომ ეს არ არის მხოლოდ შენობის აღდგენა და არ არის მხოლოდ შენობის გარემონტება. პირველ რიგში ეს არის უშუალოდ იქ იმ ფუნქციის დაბრუნება, ანუ ბალნეოლოგიური, ჯანდაცვის თვალსაზრისით დასასვენებელი სპა რეზორტი, როგორც ეხლა უცხოეთში არის მიღებული ამ ტერმინოლოგიით თუ ვისაუბრებთ, მაგრამ ეს არის მაღალი დონის კურორტის შექმნა არა მხოლოდ სამშენებლო სამუშაოების განსაზღვრას ამას, არამედ პირველ რიგში მათ შორის ის სტანდარტი, რომელსაც ჩვენ უკვე ვხედავთ პარაგრაფის ან ავტოგრაფის სისტემაში და თქვენ ისიც იცით, რომ ურეგში აშენებულ პარაგრაფის სასტუმროს წელს ვიხილეთ, რომ მარიოტმა დააჯილდოვა როგორც მისი საუკეთესო სასტუმრო ევროპაში. სწორედ ასეთი სტანდარტის კურორტს უნდა ველოდოთ წყალტუბოშიც და სწორედ ამის შანსს გვაძლევს ეს გადაწყვეტილება, რომელმაც ბატონმა ბიძინა მიიღო. თქვენ ახლა აღნიშნეთ, რომ მხოლოდ შენობები ხო არ არის ეს, ანუ კურორტის თავარი ღირსება, ანუ ეს შენობები იმისთვის უნდა აღდგეს, რომ შემდეგ კურორტმა იფუნქციონიროს. დღეში 14000-მდე ტურისტს იღებდა, მე არ მახსოვს, მაგრამ თურმე ესე იყო წყალტუბოში. გვაქვს გათვლა, რომ ამდენივე რაოდენობის ტურისტი მივიღოთ, მაგალითად, მას შემდეგ რაც თლიანად კურორტის შეიძლება მეტიც, ეს არის დაახლოებით 600-800 ადამიანი 600-800 ტურისტს გაატარებს და აქ საუბარია ამ შემთხვევაში იმ ადამიანებზე, რომლებიც წყალტუბოში ჩამოსვლიან როგორც სასტუმროში გასაჩერებლად, ასევე რა თქმა უნდა გვესმოდეს, რომ ძალიან დიდი ნაკადები გვაქვს უკვე ტურისტული ნაკადები გვაქვს იმ რეგიონში და იცით, რომ წყალტუბო ძალიან ახლოს არის ქუთაისთანაც, სადაც გვაქვს უკვე ძალიან მაღალი რაოდენობა ტურისტების. ყველა იმ ძეგლთან, რომელიც ჩვენ ამ რეგიონში გვაქვს, ასევე მოგეხსენებათ, რომ უშუალოდ ქართულ ფონდის მიერ არის აღდგენილი პრომეთეს მღვიმეც მათ შორის, რომელიც წყალტუბოსთან არის. გარშემო არსებული ეს საინტერესო ადგილები, ეს მთლიან კომპლექსში მოექცევა? ერთიანი გეგმა იქნება? ერთიანი გეგმა ეს არის უკვე ჩვენი, როგორც მე აღნიშნე ბატონ ბიძინას განსაკუთრებული როლი და ხედვა სწორედ ამაშია, რომ ის ყოველთვის ეხმარება სახელმწიფოს იმ განვითარების გეგმების და იმ სტრატეგიული ამოცანების შესრულებაში, რომელიც სახელმწიფოს წინაშე დგას. სახელმწიფოს წინაშე დგას მთლიანად რეგიონის აღორძინების და მათ შორის ქვეყნის ტურისტულ რუკაზე და ასეთი მაღალხარისხიანი ტურიზმის რუკაზე დაბრუნების საკითხი და აქ, როდესაც უკვე ჩვენ საუბრობთ ბატონ ბიზნეს ინვესტიციებზე, მაგალითად, თუნდაც დაწყებული პრომეთეს მღვიმიდან, თუნდაც თუ ვისაუბრებთ ქუთაისის ასევე უნივერსიტეტის ძალიან მასშტაბურ პროექტზე, სადაც ასევე 1 მილიარდიან ინვესტიციას ქონდა სულ ცოტა ხნის წინ საუბარი და სხვა ტიპის იგივე ბაგრატისა და სხვა ძეგლების, რომელიც გელათის აღდგენაც და ასე უამრავი ძეგლი, რომელიც იმ რეგიონშია, პრაქტიკულად ყველა ის ძეგლი ასე თუ ისე გარკვეული სახით სარგებლობენ მათ შორის ქართულს ინვესტიციით. ამ პროექტს უშუალოდ წყალტუბოს განვითარებას ეს რა თქმა უნდა არ მიებნება, მაგრამ როდესაც საუბრობთ ზოგადად, რომ წყალტუბო არ არის მხოლოდ წყალტუბოს განვითარება და აღორძინება როგორც კურორტის, არამედ ეს არის დამატებითი ბიძგი მთლიანად მთელი რეგიონის აღდგენისთვის. და ეს არის დამატებითი შესაძლებლობა ყველა იმ ტურისტისთვის, რომელიც ჯერ შესაძლოა ჩამოდის თბილისში ან აჭარაში და ჯერ არ ყოფილა თუნდაც ქუთაისში ან წყალტუბოში, ხო? ანუ არის დამატებითი ბიძგი, დამატებითი სტიმული. და როდესაც საუბრობთ ასევე ტურიზმის და ტურისტების რაოდენობაზე, ასევე ჩვენთვის ხო არ არის მნიშვნელოვანი მხოლოდ ტურისტების რაოდენობა. ჩვენთვის არის მნიშვნელოვანი რა შემოსავალს ტოვებენ ისინი ქვეყანაში. და ასევე მნიშვნელოვანია რომ თუ რა სარგებელს ნახულობს ჩვენი მოსახლეობა, რომელიც იმ რეგიონში ცხოვრობს. და როდესაც წყალტუბოზე ვსაუბრობთ, ტურისტების რაოდენობაზე უფრო მნიშვნელოვანი არის იმ დასაქმებულთა რაოდენობა, ადგილობრივების, რომელიც დაახლოებით 20000 ადამიანამდე შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ ეს არის 20000 ახალი სამუშაო ადგილი, რომელიც შეიქმნება
მხოლოდ წყალტუბოს აღორძინების შედეგად და ეს არის ის სამუშაო ადგილები, რომელიც შეიქმნება საკმაოდ მაღალ ანაზღაურებად სფეროში, როგორც არის ტურიზმი, როგორც არის გამაჯანსაღებელი ტურიზმი და წერილში ასევე თუ მიაქციეთ ყურადღება, არა მხოლოდ სამუშაო ადგილების შექმნაზე არის საუბარი, არამედ საკვალიფიკაციო ამაღლებაზეც არის საუბარი, როდესაც ჩვენ ვნახეთ, რომ ასევე იქ შესაბამისი ძალიან მნიშვნელოვანი მით უმეტეს ესეც პროფესიულ სასწავლებელზეც მათ შორის არის საუბარი, რომელიც ამ კვალიფიცირებულ კადრებს მოამზადებს და რა თქმა უნდა მაღალი დონის სერვისი. კი ბატონო, კაპიტანმა ეხ შეიძლება ცოტა ნაადრევი ამაზე საუბარი, მაგრამ როდესაც საუბრობთ შენობებზე და რამდენჯერმე ხაზი გავუსვით, რამდენიმე არქიტექტურულად ძალიან მნიშვნელოვანი და უნიკალური ძეგლია, ანუ ეს ავთენტურობის შენარჩუნება თუ იქნება გათვალისწინებული ამ გეგმაში, რომელიც ზოგადად კურორტის რეაბილიტაციას თვალისწინებს. მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრ დეტალს ჩვენ გავიგებთ უახლოეს მომავალში, როდესაც ჩვენ გვექნება საშუალება უკვე დეტალურად ამ პროექტის დეტალებსაც გავეცნოთ და ერთად ვიმუშაოთ მათ შორის სახელმწიფო თანამდებობის ფონდთან, ქართულ ფონდთან ერთად ამ პროექტზე, მაგრამ როდესაც ძეგლებზე ვსაუბრობ, მე დღესაც დამისვეს კითხვა, რომ რამდენად კულტურული მემკვიდრეობის ძეგლები იქნება თუ არა შენარჩუნებული ამ რეაბილიტაციის პროცესში და მაშინაც უპასუხე და ეხლაც მინდა კიდევ ერთხელ შევახსენო ყველას, რომ სწორად ბიძინა ივანიშვილის მიერ იქნა აღდგენილი 600-ზე მეტი ჩვენი ძეგლი და მთელი ეკლესია და ყველა ის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი, რომელიც ჩვენთვის ასე განსაკუთრებით ძვირფასია, ყველა ეს ძეგლი დღემდე არის შენარჩუნებული სწორად ქართულ ფონდის დახმარებით. ამიტომ ამ შემთხვევაში კითხვის ნიშანიც კი არ შეიძლება დაესვას იმასთან დაკავშირებით, თუ რამდენად ფაქიზად იქნება თქვათ ეს პირველ ნაბიჯებს როდის უნდა ველოდოთ, კაპიტანო? მე დარწმუნებული ვარ, რომ უახლოეს მომავალში, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ყოველთვის დაპირება, ინიციატივა საქმისგან არის საქმე მოყვება ძალიან სწრაფად ყველა იმ დაპირებას და ინიციატივას. ჩვენ ველოდებით მე პირადად მართლაველი ამ ესე ვთქვათ მნიშვნელოვანი ობიექტის, უნიკალური ობიექტის განვითარებას და ველოდები ამ კარგი წამოწყების განხორციელებას. ერთი საკითხი არ ეხება ხა წყალტუბოს, მაგრამ ეხება უშუალოდ თქვენს უწყებას, თქვენ სამინისტროს, ვერ ავწდებით ამას, ეს არის ანაკლიასთან დაკავშირებული, ანაკლის კონსორციუმთან დაკავშირებული მოვლენები. დღეს გავიგეთ, რომ მერიდიანი უარს აცხადებს. მაგრამ არ არის განმარტებული, რატომ ამბობს უარს მიიღოს ამ პროექტში მონაწილეობა. ხომ არ არსებობს ვერსიები, ნუ ითქვა ისიც, რომ კომპანიამ არ განმარტა და არ მოაყოლა, ესე ვთქვათ, განმარტება თუ რატომ აცხადებს უარს, მაგრამ რა ვერსიები არსებობს ამ უარს? ძალიან ვთქვათ, არც საინტერესო და მგონია, რომ არც გჭირდება არავის ზედმეტი ვერსიების და კიდევ ზედმეტი გარკვეული რაღაც სპეკულაციების შექმნა ამ პროექტის გარშემო. ინვესტორმა მიიღო ეს გადაწყვეტილება, ნამდვილად არ იქნა განმარტებული მიზეზები, თუმცა მე ნამდვილად არ დავიწყებდი მიზეზების ძებნას, ან სხვადასხვა ვერსიების შექმნას, რადგანაც ამ პროექტს პირველ რიგში მუშაობა სჭირდება და არა ასე თუ ის ვერსია, რომელსაც შეიძლება კიდევ რაღაც გარკვეული პოლიტიკური მიზნები ან სპეკულაციური მიზნები შეიძლება ქონდეს. თუ ეს მიზეზი არ გვეცოდინება, მაშინ როგორ განსაზღვროთ მომავალი ინვესტორიც ამ მიზეზის გამო იტყვის თუ არა უარს, ანუ მიზეზი არსებობს თუ არა ისეთი, რამაც სხვა ინვესტორი შეიძლება დააწყოს. მე გამოვიწყავ ნებისმიერი სახის არაჯანსაღ მიზეზს. ხო, ასე რომ ვთქვათ, ანუ იმ მიზეზს, რომელსაც შეიძლება რაღაც გარკვეული სპეკულაცია მოყვეს, ან ასე ვთქვათ, არაჯანსაღი ვერსია, ან არაჯანსაღი ინტერპრეტირება. ეს არის ნამდვილად რთული პროექტი, საკმაოდ დიდი ფინანსური ვალდებულებები აქვს მოგეხსენებათ კონსორციუმს, საკმაოდ ცოტა დრო რჩება უშუალოდ ამ ვალდებულების შესრულების ვადამდეც და გარდა ამისა, რა თქმა უნდა, ინვესტორსა და უშუალოდ კონსორციუმს შორისაც ალბათ მიმდინარეობს მოლაპარაკებები, როგორც მათ შორის კომერციულ მხარეზეც, რომელიც არის უშუალოდ ამ პროექტთან დაკავშირებული. ამიტომ ვერსიების, მიზეზების ძებნა ძალიან შორს წაგვიყვანს და რაც მთავარია, ყველაფერი მკითხაობის რეჟიმში წავა. ანუ ნამდვილად უნდა ვიყოთ ყველანი ორიენტირებული იმაზე, რომ მაქსიმალურად ერთმანეთს შეუწყოთ ხელი იმისთვის, რომ ეს კი ბატონო, აი კონსორციუმს ამაზე წუხდა და ჩეოდა, რომ ხელისუფლება ესე ვთქვათ პასიურ როლშია დახმარების თვალსაზრისით, რომ ანაკლის პროექტთან დაკავშირებით მსხვილი ინვესტორი მოიზიდოს, მაგალითად ამერიკულ ფონდთან დაკავშირებით იყო ესეთი საუბარი, რომ სთხოვდა კონსორციუმ წერილის მიწერას, მაგრამ ხელისუფლება ამაზე თავი შეიკავა.
არ შეესაბამება სიმართლეს, ასე ვთქვათ, ბოლომდე და მე მგონია რომ ისევ ჩვენ შეიძლება ჩვენი გადაცემა მე ანაკლიას მიუძღვნოთ, მაშინ როდესაც სინამდვილეში დღეს ბევრად უფრო კი გეთახმებით აბსოლუტურად, მაგრამ ანაკლის სპორტი ძალიან მნიშვნელოვანია, ხო? პროექტი უდავოდ, მაგრამ დღეს გვაქვს სიახლე და ისეთი სიახლე, რომელიც შეცვლის ათასობით ადამიანის ცხოვრებას წყალტუბოში და ქუთაისში და იმ რეგიონში და აქედან გამომდინარე მგონია რომ დღეს უნდა შეგვიძლია უფრო მეტი ვისაუბროთ წყალტუბოზე და რა თქმა უნდა გვექნება საშუალება სხვა დროსაც ანაკლიას მეტი დრო დავუხმოთ. ნებისმიერი პროექტი, რომელიც ამ სახელმწიფოსთვის მნიშვნელოვანია, ყოველთვის ყურადღების ცენტრში ჩვენს გადაცემაში. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ მოგზავნით და მიიღეთ მონაწილეობა. მაიაც კიტიშვილი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. სხვა თემაზე გადავინაცვლოთ გლობალიზაციისა და ინტერნეტიზაციის ეპოქაში კიბერდანაშაული რომ თითოეულის უსაფრთხოებას შეიძლება დაემუქროს, ეს გუშინდელმა შემთხვევამ კიდევ ერთხელ ცხადყო. შინაგან საქმეთა სამინისტრომ 28 ოქტომბრის შემთხვევაზე გამოძიება უკვე დაიწყო. მიმდინარეობს შესწავლა და დანიშნულია ექსპერტიზა. უწყების განცხადებაში ვკითხულობთ, შესაძლოა კიბერშეტევა განხორციელებული იყოს როგორც ქვეყნის შიგნიდან, ასევე რომელიმე უცხო ქვეყნიდან. შინაგან საქმეთა სამინისტრო აღნიშნული გამოძიების ფარგლებში აქტიურად თანამშრომლობს პარტნიორი ქვეყნების სამართალდამცავ უწყებებთან ინტენსიურ რეჟიმში მონაწილეობს ინფორმაციის გაცვლაზეც. ამ საკითხზე ჩვენი სტუმარია ლაშა პატარაე, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდება. მოგესალმებით ლაშა, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. რამდენად შესაძლებელია მიაკვლიო თუ ვინ დგას კიბერშეტევის უკან? საერთოდ ამ დანაშაულის გამოძიების, ესე ვთქვათ, მექანიზმები როგორი არსებობს? გეტილი, ნებისმიერი კრიმინალური აქტივობა, მათ შორის კიბერსივრცეში და მით უფრო მასშტაბური თუ არის, ტოვებს კვალს. ამის დადგენა და ამის მოკვლევა დღეს არ არის შეუძლებელი ნამდვილად. ვფიქრობ, რომ ყველა შესაბამისი ინსტრუმენტი არსებობს ადგილზე იმისათვის, რომ ეს მოხდეს. საკმარისი, ესე ვთქვათ, ნების ძალისხმევისა და შესაბამისი კადრების მობილიზაციის პირობებში მე ვფიქრობ, რომ ეს აბსოლუტურად რეალური ამოცანა არის. მიუხედავად იმისა, თუ რა სახის ასე ვთქვათ, კონსპირაციულ კავშირებს იყენებდნენ ჰაკერები. იქნებოდა ეს VPN-ი, პროქსი სერვერები თუ ნებისმიერი სხვა ანონიმური მიერთებები. ჩვენს ქვეყანას თუ აქვს ეს რესურსი, ლაშა, ანუ გასაგებია, რომ ასეთ შემთხვევაში კვალი რჩება და შეუძლებელი არ არის ამ დანაშაულის გამოძიება, მაგრამ ყველას არ აქვს ალბათ შესაბამისი რესურსი დამეთანხმებით. ჩვენს ქვეყანაში თუ არის ამ სახის გამოძიების რესურსი? კი, ეს აღნიშნეთ ზუსტად, ანუ ჩვენთან არსებობს რამოდენიმე უწყება, სხვადასხვა კომპეტენციის, ერთ-ერთი ალბათ რომელიც პირველი მოიკვლევდა უშუალოდ თქვენს ინციდენტს, ეს იქნებოდა შინაგან საქმეთა სამინისტროს კიბერდანაშაულთან ბრძოლის სამმართველო. ამას გარდა მსგავსი შესაძლებლობები გააჩნია მონაცემთა გაცვლის სააგენტოს, კიბერუსაფრთხოების ბიუროს, კომპიუტერზე ინსტიტუტებზე რეაგირების ქსელს და სხვადასხვა უწყებას და ვფიქრობ ერთობლივი ძალისხმევით გამომდინარე საქმის რეზონანსულობიდან შესაძლებელი არის ამ ყველაფრის დადგენა, თუმცა ესეც რომ არა და თუ ამ შემთხვევაში გამოძიება რაღაც ჩიხში შევა და ლიმიტებს წააწყდება, არსებობს საერთაშორისო თანამშრომლობის ფორმატები და ვფიქრობ, რომ პარტნიორი სახელმწიფოები არ დაიშურებენ ძალისხმევას იმისათვის, რომ გაგვიწიონ დახმარება. კი ბატონო, გუში რაც მოხდა. მგონია, რომ ეს პრობლემური იყოს. გუში რაც მოხდა, მე მთელი დღის განმავლობაში, როდესაც სხვადასხვა ექსპერტის მოსაზრებას უსმენდი, მათ ესე ვთქვათ, ძალიან მასშტაბზე საუბრობდნენ ამ შეტევის და ადარებდნენ 2008 წლის კიბერშეტევას. ანუ თქვენი შეფასება როგორია გუშინდელი ფაქტის? ნამდვილად ესეთი მასშტაბური იყო, როგორც წლების წინ მოხდა? უშუალოდ სამიზნეები, რომელსაც განხორციელდა შეტევა, აქ გამოიყოფა ორი ძირითადი, რომელიც გახდათ hosting provider-ები და ამათგან მოხდა მე უკვე გადასვლა სხვა, ასე ვთქვათ, ქვე საიტებზე, დაახლოებით საუბარია 2000-მდე ინტერნეტ რესურსზე. გადაფარვის მასშტაბი საკმაოდ დიდია და ეს მასშტაბი მართლაც უპრეცედენტოა, უახლოესი ანალოგია მახსენდება 2008 წლის ომის მოვლენებიდან. პარალელი ასევე შეგვიძლია გავალოთ იმაში, რომ დიფეის კამპანია, ანუ ვებ-გვერდების იერსახის შეცვლა, ესეც ერთგვარი მსგავსება არის, იმიტომ რომ ამ დროს არ ყოფილა ამოცანა ინფორმაციის მოპოვება, ინფორმაციის მოპარვა ან განადგურება. მსგავსი კამპანიის ამოცანა, როგორც წესი, არის პროპაგანდისტული, ეს არის ინფორმაციული ომის ელემენტი და ამას როგორც წესი იყენებენ კონკრეტული განწყობის შესაქმნელად და გარკვეული მესიჯების ინექციის საზოგადოებაში.
როგორც ვნახეთ გუშინდელი შემთხვევისგან, ესე ვთქვათ, არც ერთი ჩვენთაგანი არ არის დაზღვეული, მაგრამ სახელმწიფო სერვერებს ეხება საქმე, აქ რა თქმა უნდა, დაცულობის ხარისხი უფრო მაღალი უნდა იყოს. რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ მსგავსი შემთხვევების, ესე ვთქვათ, პრევენცია მოხდეს დროზე? ძალიან ბევრი რამ უნდა გაკეთდეს, იმიტომ რომ სიმართლე გითხრათ 2008 წლის შემდეგ არაერთი кейსი მოხდა, მათ შორის უმსხვილესი კიბერსპიონაჟის кейსი გეორბოტი, რომელიც საქართველოს სამთავრობო უწყებებში ახდენდა ინფორმაციის მოგროვებას და გადაცემას რუსულ სპეცსამსახურებში. კიდე რამდენიმე кейსი იყო, რომელიც ნაკლებად არის ცნობილი და ამ ყველაფრის მიუხედავად ამ წლის განმავლობაში სამწუხაროდ ძალისხმევები კიბერუსაფრთხოების სფეროს განვითარების იყო არასათანადო სახელმწიფოს მხრიდან. ამაზე მოთხოვნა ძალიან დიდია, მთელი მსოფლიოს მასშტაბით, იმიტომ რომ საფრთხეები მზარდია და ძალიან ბევრი გეფი, ძალიან ბევრი გამოტოვებული ადგილი არის დღეს იმ სფეროში, რასაც კიბერუსაფრთხოება ქვია და უფრო მეტიც. დღის განმავლობაში ბევრი კომენტარი გაჟღერდა, თუმცა მთავარი ამისა ალბათ არის ის, რომ ეს კონტექსტი, ეს ინციდენტი უსაფრთხოების გუშინდელი უნდა განვიხილოთ უკვე ეროვნული უსაფრთხოების კონტექსტში, იმიტომ რომ შეტევის ობიექტების ნუსხაში ჭარბობდა საინფორმაციო საშუალებები და პრაქტიკულად ჩვენ უნდა დავფიქრდეთ იმაზე, თუ რამდენად ადვილი არის ჩვენს საინფორმაციო სივრცეზე გავლენის მოხდენა, რაც პრინციპში მოახერხა 2008 წელს მათ შორის რუსეთის სპეცსამსახურებმა, იმიტომ რომ ესეთ დროს ჩვენ როგორც წესი ყოველთვის გვირტყამენ ხოლმე საინფორმაციო წყაროებში. ეს არ არის შემთხვევითი, იმიტომ რომ ჩვენ ვართ მიმდინარე ჰიბრიდული ომის პროცესში, აქტიურად არიან ჩართული გარკვეული ინდივიდები, სპეცსამსახურები და მათთან დაკავშირებული ჯგუფები ჩვენს წინააღმდეგ მუშაობაში და ამ პროცესში ის შესაძლებლობა, რომ შეუძლიათ ინფორმაციულ საშუალებებზე ამხელა გავლენა ესე მყისიერად მოახდინონ, ეს არის ძალიან ასე ვთქვათ. ლაშა, ბოლო კითხვა უნდა დაგისვათ ჩვენ დროში შეზღუდულება. პირველი რაც უნდა გააკეთოს ახლა სახელმწიფომ იმისთვის, რომ მსგავსი შემთხვევებისგან თავდაცვა შეძლოს მომავალში. ჩვენ უკვე მუშაობთ რეაქციულ რეჟიმში, როგორც სახელმწიფო, როგორც ხდება ხოლმე, ანუ პრევენცია დაგვიანებულია. ეხლა რაც უნდა მოხდეს, ყველაზე კარგი არის ის, რომ მთელი ძალისხმევა, მთელი სახელმწიფო რესურსი, მიუხედავად კომპეტენციებისა, გაერთიანდნენ ამ ინციდენტის მოსაკვლევად და რაც შეიძლება დროულად დაიდოს რეალური შედეგები გამოძიების. სხვა შემთხვევაში აუცილებლად განვითარდება დისკუსია იმ კონტექსტში, რომელიც როგორც წესი ასე დროს აწყობთ ხოლმე ჰაკერებს ან ჰაკერთა უკან მდგომ ჯგუფებს, ანუ შექმნან გარკვეული განწყობა და რომელიც არ იქნება არც ერთ შემთხვევაში მომგებიანი ხელისუფლებისთვის, ისევე როგორც მთლიანად ქვეყნისთვის. კარგი, გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა. ლაშა პატარაია გვერდთებოდა პირდაპირ ეთერში. დღის ქრონიკა ამით დასრულებულია. მე გემშვიდობებით ხუთშაბათამდე. ხვალ კი ეთერში შემოგიერთებათ გურამ ნიკოლაშვილი. დროებით.